მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. დღეს შემოვედი ასეთი თემით: სახლი, სამსახური და პირადი. ვნახოთ აბა, რას გვეტყვის სამყარო, რა ხდება. რა არის იცით, ავამტყოფობთ და თქვენ ოჯახში ვიღაცა სახლში, ან თქვენ ავამტყოფობთ იზოლაცია, ან ფსიქოლოგიური თემა, მენტალური თემა შეიძლება იყოს, რომ აი ჩაკეტილი ხართ სახლში და გარეთ ვერ გადიხართ, რაღაცა შიშები გაქვთ, ღამე ვერ იძინებდით ან ვერ იძინებთ, მაგრამ ნახეთ, უყურეთ, შორიდან მიიღებთ რაღაც ახალ ამბავს, ან ვინმეს ელოდებით, ან შეიძლება დაბლოკილი ყავხართ მამაკაც, ან თქვენ ყავთ დაბლოკილი და აი ეს განვითარება მოხდება, ძალა, გზების გახსნა, ანუ სამყარო გაძლევთ საშუალებას, ვისაც შერიგება გინდათ, რომ ან სახლში დაბრუნდეს ადამიანი, ან თქვენ მოიწვიოთ ისევ მიხვდით, ეს თემა ამოდის. ამ ადამიანსაც, ვისაც ეს თემა გაქვთ, მამაკაც უნდა, რა თქმა უნდა, ნერვიულობს, რომ თქვენ შორის ესეთი რვიანი ხმლებია, ხო ხდებით? თუ ვინმეს ბავშვი ყავს ცუდად, არი ნერვიულოთ, კარგი ამბები მოვა, რაღაცა შეიძლება ექიმი, ვისაც ჭირდება, კარგი ექიმი გამოგენახებათ და ანუ სამყარო დაგაკვალიანებთ, რომ შეცდომები არ იყოს დაშვებული. თუ ექიმი გჭირდებათ, კარგ ექიმთან მოგახვედრებთ, ანალიზებიც გამოსწორდება. კარგით. იცით რა არის ვარიანტი, რომ ან სახლში თქვენ გოგო და ბიჭი, შეიძლება ორი ბიჭი, შეიძლება სამი შვილიც ამოვიდეს, ან ერთი შვილი დაფიქსირდეს, ნამდვილად არის რაღაცა უსიამოვნება, არის გაურკვევლობა, არის შეუთანხმებლობა, არის შეიძლება დედმამიშვილებს შორის არის განუკითხაობაც და ბრძოლა, მიხვდით ხო, უადგილო ადგილას. აი ეს ძალიან სწრაფად მოგვარდება, განულდება და წინააღმდეგობები გაიწევა უკან და უღრუბლოცა იქნება. შეთანხმება იქნება, ყველაფერში ურთიერთგაგება ჩამოყალიბდება. გასაგებია, ძალიან კარგი. ისევ ოჯახი, აი სამყარო როგორ გველაპარაკება, სახლი, მოდის პიროვნება, შეიძლება თქვენი შვილი შორიდან მოდის, შეიძლება სიძე, შეიძლება ბიჭი, შეიძლება თქვენი საყვარელი ადამიანი, ოჯახში აი ჯანმრთელი ურთიერთობა და რა თქმა უნდა გამარჯვება და გახარება ამოდის. სახლში მოკლედ თუ ვინმე ინტერნეტით მუშაობთ, უფრო კლიენტურა მოგეზიდებათ, გაყიდვები კარგად წავა გაყიდვების საქმე, მამაკაცი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, თუ ძველი არ გინდათ და დაბლოკილია, ახალი ურთიერთობა მოდის, ესე ამბობს და ჯანმრთელობა გაგისწორდებათ, გამოგისწორდებათ. მადლობა სამყაროს. ეხლა ვნახოთ სამსახური. ჩაიფიქროთ თქვენი სიტუაცია, ან თქვენი ვიზეც გაინტერესებთ. ანუ მეფე თასები ამოდის, სამსახურში ამოდის, შეიძლება ვინმეს სასიყვარულო და ფარული ურთიერთობა გაქვთ თანამშრომლებს შორის და ეს ამოდის, რომ ჯერჯერობით კარგად გრძელდება, მაგრამ რა არის, იცით, ამბობენ კიდევ, რომ რაღაც აი მალავთ ურთიერთობას, მიხვდით ხო, მალავთ ურთიერთობას. და ეს ძალიან ორივეს გაწუხებთ, იმიტომ რომ არ გინდათ რომ აი გარეშე საუბარი იყოს, მაგრამ მაინც არის აქ ამბობენ, რომ არის შორიდან მაინც შორი თვალი მაინც გიყურებთ და არის თქვენზე საუბრები, შიში პატარა დაძაბულობა, მაგრამ ეს სიყვარული მოდით აბა კიდე დავადებ რა ხდება. ხო,
ხო, იცით რა არის, უნდა გადაწყვიტოთ რაღაცა, რომ ბევრს გქონდათ წარსულში ურთიერთობა და დამთავრდა, იმიტომ რომ მამაკაცს შეეშინდა, მამაკაცის მხრიდან მოხდა ეს გაჩერება. კი, ნამდვილად მამაკაცის მხრიდან მოხდა ეს გაჩერება. კი. აქ იცით რა არის, ეს საიდუმლო, თქვენ რო გეგონათ, რომ არავინ არ იცოდა თქვენი ურთიერთობა, თქვენს გარეშე, ესე იგი, იმდენი თვალი და იმდენი ჭორები და ენა და შური იყო, რომ ზოგმა თვითონ არჩიეთ გაშორება, გოგოებო, ესე ჩანს ჩემო კარგებო, აქ სიყვარული ნამდვილად ამოდის, მაგრამ ზოგთან არის. იცით რა არის, კიდე არის რაღაცა ახალი შემოთავაზება არის, ახალი ნაბიჯები არის, შეიძლება თვითონ უფროსმა ახალი სამსახური შემოგთავაზათ, ან შემოგთავაზებენ, ესე ამოდის, რითიც გადაიჭრება ეს საკითხი, ვინც ელოდებით, აქ მამაკაცებო თქვენზია, ან გოგოებო, თქვენი მამაკაცი ამოდის, ესე იგი გზების გახსნა აქვს, შეიძლება ისეთი სამსახური აქვს, რომ თვითონ უკავია მაღალი საფეხურების სამსახურში, შეიძლება დადის წინ და უკან, ესეთი გზები მოძრაობს, მიტანა, მოტანა, ხო ხდებით არა? და ეს რაღაცა, რაც თქვენ არ გაკმაყოფილებდათ, ან თქვენ შვილს, აქ ბიჭებზეა საუბარი, მაგრამ აქ შეიძლება ეხა ეს გოგოც იყოს, არ გამოვრიცხავ, ახალ მეგობრებს შეიძენთ, რაღაცა შეიძლება შორს წახვიდეთ სამსახურის შორს ამბობენ, შორს სიარული მოგიწიოთ და აი ამით რაღაცა ძველი კარებები, ეს უსიამოვნებები, სადაც არ მოგწონდათ ხო, ან რაც არ მოგწონდათ სამსახურში, ეს დაიხურება, გარდასახვა, გარდაქმნა მოხდება და ახალი გზები გაგეხსნებათ. კი, ნამდვილად დაბალანსდება სიტუაცია და ანალოგიური ამოვიდა, გახსოვთ, წინა ამაზე ანალოგიური, აი ვარსკვლავი და ძალა, სამყარო როგორ გვესაუბრება, ანგელოზები, ესე იგი, ცისარტყელა, ძალა, გზების გახსნა, გამარჯვება, გახარება, ხელფასის მომატება, ახალი ადგილები და მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ უნდა იჯდეთ და შეიძლება ცივი გაქვთ შევსებული ინტერნეტში და ელოდებით. არა, სხვა, ანუ რას ნიშნავს ახლა მსოფლიოს ტარო კარტიც იყო, ხო? თქვენ თვითონ უნდა შეუწყოთ სამყარო რომ გაძლევთ შანსებს, ხელი თქვენს თავს უნდა შეუწყოთ. თქვენი ანგელოზიც გიდგათ გვერდზე, ხო? და ხელი უნდა გავანძრიოთ, ფეხები უნდა გავანძრიოთ, ავდგეთ კრესლოდან და უნდა გავიდეთ და ერთ ადგილს ნუ დაელოდებით. ცვლილებები გელოდებათ ძალიან კარგი. ეხლა პირადი ურთიერთობები, რა ხდება აბა თქვენს პირად ურთიერთობაში? მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ისე არ რეზონირდება და ბოლომდე უყურეთ ყველა ვიდეოს. პირად ურთიერთობაში, იცით რა არის, ფინანსებთან დაკავშირებით იყო დახმარება, ან თქვენ დაეხმარეთ ამ მამაკაცს, რომლის მერეც აქ დიდ თანხებზეა საუბარი, წავიდა ეს კაცი და დაიკარგა, ესე ამბობენ. და კიდე ამოდის, რომ ამ საქციელისგან გამომდინარე, ეს მამაკაცი, გოგოებო, თქვენ არ ინერვიულოთ, დაისაჯა უკვე, იმიტომ რომ თქვენ არ გეკუთვნოდათ ესე, რომ გექცათ, მიხვდით ხო? არ გეკუთვნოდათ. მზე ამოდის, პიროვნება ამოგდით, აქეთ კარგი ურთიერთობაა ძალიან. შეიძლება ახალ ურთიერთობაში შეხვიდეთ, არ ინერვიულოთ. ეს მამაკაცი ახალი, აი როგორ იცით, ცეცხლოვანი პიროვნება, აქაც ცეცხლი, სამი ცეცხლი, გამარჯვება, თქვენ მამაკაცს გამარჯვება აქვს, წინ
წინსვლა აქვს ცხოვრებაში, ну რა თქმა უნდა თქვენთან ერთად ვინც ცხოვრობს, ვინც არა და ახალი პიროვნება ისეთი შეგხვდებათ, აი აქ ზარალი რომ მიიღეთ, ხო? 100%-ით დაგაჯილდოვებთ. ნახეთ, აი გზების გახსნა, სიჩქარე, კარგი ურთიერთობა, აბსოლუტურად გამარჯვება და გახარება ყველაფერში ურთიერთობაში, რა თქმა უნდა. ვინც სამართალთან ხართ, სამართალი ან გაგასამართლათ ვინმემ, ხო? სამყარო სამართლიანად თვლის, რომ თქვენ კიდე გამოგიჩნდებათ პიროვნება, აი აქ ვინც დაკარგეთ ეს თანხები, მამაკაციდან გამომდინარე გოგოებო, ან მამაკაცებო, ეს თქვენს გეხებათ, თუ თქვენმა მამაკაცებმა დაკარგეს და ვიღაცა ესე მოექცა, ხო? ან ბანკიდან, ან კრედიტები, რამაც ხელი შეუშალა თქვენს ურთიერთობას, ეს ნამდვილად გამოსწორებადია სხვა გზებიდან შემოგივათ, საიდანაც არ ელოდებით ფინანსებს, იქედან იქნება ფინანსების შემოსვლა. შეგწევთ ისეთი უნარი, ძალა, ვინც ჩემს გამოლოცვებს და რიტუალებს უყურებთ, ძალიან კარგად მიგდით უკვე საქმე ჩანს. მე აქ მეუბნებიან, რომ წინა რიტუალი შეიძლება ეს წინა რიტუალიც დაფიქსირდა, აქ ისეთი კარგი ტაროები დაჯდა, რომ უკვე დამირეკაო და უკვე ეს მოზიდვა და დარეკვა და შეხვედრა რო გთხოვონ. უყურეთ ამ რიტუალს და გამოწიეთ ადამიანი, ოღონდ თუ 5 წელი არაა გადაკარგული, მასე არ რეზონირდება, ჩემო კარგებო, არა. შეიძლება ჩვენ ბევრი რაღაც გვინდა, მაგრამ სამყაროს თავისი კანონები და წესები აქვს. შეგწევთ უნარი, გააქვთ თქვენი თავის ბატონ პატრონი თქვენ ხართ და თქვენ ან როგორც იყავით და მაგიური შავი მაგით შეგიშალეს ხელი, ეხლა ისევ აი იბრძოლეთ, აქ ჩანს და უკვე გული გათიშეთ ცოტა ხანი და გამჭრიახი გონება ჩადეთო, ამას გეუბნებიან, მიხვდით? კი და ფორტუნა აუცილებლად გაიმარჯვებთ, აუცილებლად ცხრიანითასებს სურვილებს აისრულებთ და ვიზეც და რაზეც დამოკიდებული იყავით, ხო? მამაკაცებიც იყვნენ აქ, მიბმა იყო სექსუალური, მიბმა იყო სასიყვარულო, აი ეს ყველაფერი ნელ-ნელა უკანა პლანზე გადადის. ან გოგოებო, ვინც თქვენ მიბმას თქვენი სურვილის გარეშე და რაღაცა პატარა პრივაროტებს გიკეთებდათ, ეს ყველაფერი ჩაიფარგლება. ეხლა ვნახოთ აბა რა უნდა იცოდეთ და გაგიშვებთ. აბა რა დარიგება გექნებათ სამყაროსგან. იცით რა არის, სიღარების შიში გაქვთ და ნუ გეშინიათ დაგეხმარებიან 5 რიცხვი, 5 დღე, 5 კვირა, შეიძლება 5 თვეც იყოს, არ გამოვრიცხავ. საქმეში ნუ მოიკოჭლებთ, წინ უნდა წახვიდეთ, აი აქ უყურეთ, ილოცეთ, უფალიც გეხმარებათ, ფინანსები გექნებათ, ცოტა არის, ანუ შეიძლება რამოდენიმეს გადაკეტილი გაქვთ ეს გზები, მაგრამ იქნება, აუცილებლად იქნება, ნუ გეშინიათ გოგოებო და ბიჭებო. ორი სიტყვაც გეტყვით და გაგიშვებთ. მოკლედ, ჩემი რიტუალების გადმოწერა არ შეიძლება, ანუ ცალკე ვიდეოები WhatsApp-ზე, Viber-ზე რო ჩაიგდოთ, ხო? ან სადმეს თქვენს ტელეფონზე, არ რეზონირდება, სულ ვამბობ, რომ ესე უნდა უყუროთ რიტუალებს. დაამთავრებინეთ ბოლომდე აუცილებლად ჩემს რიტუალებს, რომ ვიდეო დამთავრდეს. ისე არ რეზონირდება, ჩემო კარგებო, არ არსებობს. ვინც ესე გააკეთეთ და ჩემი უნდა შეხვიდეთ ჩემს არხზე კონკრეტულად, ყოველ ყურებაზე და ჩემი არხიდან უნდა უყუროთ, უნდა ჩართოთ. ეს დაიმახსოვრეთ, ვინც ესე გაქვთ გაკეთებული, არ რეზონირდება და კიდევ რომ ტელეფონი
ტელეფონის ნომერზე არ ჩარიცხოთ თანხა, მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ბანკის კარტის ნომერს ვიძლევით და მომწერეთ WhatsApp-ზე, Viber-ზე და Telegram-ზე და მე გაგცემთ პასუხს და ჩაგიგდებთ სად უნდა ტელეფონის ნომერზე არ რეზონირდება გამოსყიდვა, ეს თქვენ მე მჩუქნით ასე ფულს მიხვდით ხო და მე არ მინდა თქვენი ზედმეტი არავისი ერთი თეთრი არ მინდა. მოკლედ არ გემშვიდობებით, მიყვარხართ მომავალ შეხვედრამდე, ბედნიერი დღე.